უკანონო ბორდერიზაცია სოფელ გუგუტიანთკარში და საოკუპაციო რეჟიმის მიერ დაკავებული საქართველოს მოქალაქეების ბედი ბოლო ინფორმაცია საოკუპაციო ზოლიდან. მასშტაბური ხანძარი კანარის კუნძულებზე ტყის მასივში რა ვითარებაა სტიქიის ზონაში. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 15 საათზე ახალ ამბებს მარიამ ვაშაძე გაგაცნობთ. სოფელ გუგუტიანთკარში უშუალოდ იმ ადგილას, სადაც საოკუპაციო რეჟიმმა რკინის ბოძები დაამონტაჟა, ბორდერიზაციის სამუშაოები დღეს არ განახლებულა, თუმცა რუსი სამხედროები პერიმეტრს დილიდან აკონტროლებენ. რაც შეეხება საოკუპაციო რეჟიმის მიერ დაკავებულ საქართველოს 8 მოქალაქეს. ისინი ამ დრომდე ცხინვალის იზოლატორში რჩებიან, მათ ოჯახებს დღეს მხარის გუბერნატორი შეხვდა. გურამ როგავა ჩაგვერთვება ბოლო ინფორმაციით, ახლა პირდაპირ ეთერში გურამ გისმენთ. მარიამ, ჩვენი ჩართვის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე გამოჩნდნენ რუსი ოკუპანტები ახალ პერიმეტრზე. თქვენ ახლა შეგიძლიათ დააკვირდეთ ამ პროცესს, რომელიც ჩვენთან კადრში ჩანს. რუსმა ოკუპანტებმა აქ სპეციალური მანქანით მოიტანეს აღჭურვილობა, რომლითაც ისინი სხლავენ ხეებს და შემდგომ უკვე ამზადებენ ამ პერიმეტრს იმისთვის, რათა მოგვიანებით სწორედ აქაც გაგრძელდეს ბოძების მონტაჟი და აღიმართოს უკანონო ბარიერები, რომელსაც ისინი ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად აშენებენ სოფელში და ახლა ჩვენ ასევე გეტყვით იმის შესახებ, თუ რა ვითარება იყო იმ პერიმეტრზე დღის განმავლობაში, სადაც უკვე დამონტაჟდა ბოძები. ამ პერიმეტრზე დღეს ოკუპანტები რამდენჯერმე გარკვეული პერიოდულობით გამოჩნდნენ, თუმცა მხოლოდ პატრულირების მიზნით უშუალოდ სამშენებლო პროცესი იქ არ განახლებულა. როგორც ჩანს, ისინი აპირებენ ზოგადად გარკვეულ მონაკვეთზე დამონტაჟდეს ეს ბოძები და შემდეგ უკვე ამ ბოძებზე გაიკრას ღობე. უშუალოდ ჩვენი კვირვებით დღის განმავლობაში რაც დავასკვენით, დაახლოებით 100 მეტრამდე იზრდება ეს უკანონო ბარიერების მანძილი და შესაბამისად ეს პროცესი, როგორც გითხარით, აქტიურად მიმდინარეობს. დღის სხვა მონაკვეთში დილიდან ჩვენ არ გვქონდა ასე ახლოდან ამ პროცესის დაკვირვების საშუალება, გვესმოდა გარკვეული სამშენებლო ტექნიკის ხმა და ვასკვნიდით, რომ მიმდინარეობდა ადგილზე გარკვეული სამუშაოები, თუმცა როგორც გითხარით, ასე ახლოს ოკუპანტებთან მიახლოების საშუალება არ გვქონდა, რადგან პერიმეტრი, სადაც მიმდინარეობდა დილიდან სამუშაოები, არის ასე ვთქვათ გაკონტროლებული პოლიციის მხრიდან და საქართველოს პოლიცია უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე ჟურნალისტებს არ გვაძლევდა ამ ტერიტორიაზე შესვლის ნებართვას. რაც შეეხება გატაცებულების შესახებ ინფორმაციას, დღეს გატაცებულების ახლობლებს ოჯახის წევრებს შეხვდა მხარის გუბერნატორი, რომელმაც მათ პრობლემების შესახებაც ესაუბრა, ზოგადად არ არსებობს კომუნიკაცია ოკუპირებულ მხარეს. ეს არის ძირითადი ის საკითხი, რაც აწუხებს გატაცებულთა ოჯახებს, რადგან მათ არ აქვთ არანაირი ინფორმაცია, როდისთვის შეიძლება გაიმართოს სასამართლო, კონკრეტულად რა ბრალდებებით და დამატებით დეტალებს ამ დრომდე უშედეგოდ ელოდებიან. მათ შორის ოჯახის წევრები ცდილობენ უშუალოდ საკუთარი პირადი კავშირებით მოიძიონ ცნობები, მაგრამ როგორც გითხრეს, უშედეგოდ. ამ დროისთვის რაიმე დამატებით კონკრეტულ ინფორმაციას ვერ მოგაცვით, გარდა იმისა, რომ სახელმწიფოს მხრიდან იდგმება ყველა მის ხელთ არსებული ღონისძიებები ტარდება და იდგმება ის ნაბიჯები, რომ დროულად მოხდეს უკანონო დაკავებული საქართველოს მოქალაქეებისთვის მშვიდობიანად სახლებში დაბრუნება. არავინ დაკავშირებია, არანაირი სიახლე არ არის, ყველაფერი ისე როგორც ვიცით. ფიქრობთ, რომ შეიძლება დღეს გაიმართოს სასამართლო, თუნდაც მე გუშინაც ველოდებოდი სასამართლოს გამართოს, მაგრამ აბაშვილო არ იყო. ვიდრე ოჯახის წევრებს შეხვდებოდა, გატაცებულთა ოჯახის წევრებს შეხვდებოდა, მხარის გუბერნატორი სოფელ გუგუტიანთკარშიც ჩამოვიდა, უშუალოდ ადგილზე გაეცნო ვითარებას. თქვენ კიდევ ერთხელ შეგიძლიათ ახლა ნახოთ, რომ სწორედ ამ წუთებში ჩვენ მოგვეცა კადრებად დავაფიქსიროთ ის ვითარება, რაც არის სოფელში. რუსმა ოკუპანტებმა დილას, როგორც ჩანს, კვლავ აქტიურად განაახლეს მუშაობა და ახალ პერიმეტრებს ამუშავებენ ამ დროისთვის, რათა მოგვიანებით დაამონტაჟონ ამ
ტერიტორიაზეც ბოძები. უშუალოდ თავად გუბერნატორმა განაცხადა, რომ ხელისუფლება აწარმოებს მოლაპარაკებებს აქტიურად იმასთან დაკავშირებით, რომ სარწყავის სისტემები და წყლის საცავი არ აღმოჩნდეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე. სწორედ ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც სოფლების 200-მდე ოჯახს აწუხებს, თუმცა როგორც ოფიციალური პირები დებენ პირობას, არ არსებობს იმის საფრთხე, რომ სოფლები და მოსახლეობა დარჩეს სარწყავი წყლის გარეშე. გმადლობთ გურამ, საოკუპაციო ზოლიდან გურამ რო გავაგვერთვებოდა. Lietuvელ პარლამენტართა ჯგუფმა საქართველოში საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მავთულხართების და სხვა ხელოვნური ბარიერების აღმართვასთან დაკავშირებით საქართველოს მხარდამჭერი განცხადება გააკეთა და მოუწოდა რუსეთის ფედერაციაში შეწყვიტოს უკანონო ქმედებები საქართველოს წინააღმდეგ. დოკუმენტს სეიმის სხვადასხვა ფრაქციათა 13-მა წევრმა მოაწერა ხელი. სეიმის წევრთა ჯგუფის განცხადებაში დაფიქსირებულია მოთხოვნა გაუქმდეს საქართველოს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების დამოუკიდებლობის უკანონო აღიარება. საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში დაშვებულ იქნან ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო დამკვირვებლები. განცხადება ასევე მოუწოდებს საერთაშორისო საზოგადოებას კვლავ აქტიურად იმოქმედოს კონფლიქტის მშვიდობიანი გადაწყვეტისა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხზე. ასევე აღინიშნება, რომ პარლამენტართა ჯგუფმა საჯარო განცხადება მოამზადა საოკუპაციო ხაზის გასწვრივ რუსეთის ფედერაციის მიერ წარმოებული პროვოკაციების ფონზე ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონის გუგუტიანთკარში უკანონო ბარიერების აღმართვის, საცხოვრებელ ადგილებზე და მათ გარშემო ჰუმანიტარული სიტუაციის გაუარესების აზრისთავისა და ახალუბნის მიმდებარედ საქართველოს მოქალაქეების უკანონო დაკავების რეგიონში უსაფრთხოების მდგომარეობის შემდგომი დესტაბილიზაციის შემდეგ. ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტი ჯოზეფ დოლი საქართველოში რუსეთის ქმედებების გამო შეშფოთებას გამოთქვამს. ის სოციალურ ქსელ ტვიტერში წერს. უკიდურესად შეშფოთებული ვარ საქართველოში რუსეთის ქმედებების გამო. ბორდერიზაცია, მავთულხართების გავლება და ოკუპაციის გაგრძელება არ შეესაბამება 2008 წელს ორ ქვეყანას შორის ევროკავშირის სახელით პრეზიდენტ სარკოზის მიერ დადებულ შეთანხმებას, რომელიც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დაცვისა და რეგიონული სტაბილურობის შენარჩუნებისკენაა მიმართული, წერს ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტი. რუსეთის საკადასტრო დოკუმენტებში სოფელ აიბღაზე მონაცემები შესულია 2002-2009 წლებში, მაშინდელმა ხელისუფლებამ კი რეაგირება არ მოახდინა. ამის შესახებ საქართველოს პირველ არხს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურში განუცხადეს დღეს გავრცელებული ინფორმაციის კომენტირებისას, რომლის თანახმადაც გაგრის რაიონის ნაწილი მთა აიბღას ტერიტორიაზე რუსეთის რეესტში, როგორც ამ ქვეყნის კუთვნილება ისე არის შეტანილი. რუსეთის ფედერაციის საკადასტრო დოკუმენტებში სოფელ აიბღასთან დაკავშირებით მონაცემები შესულია პირველ ჯერზე 2002 შემდგომ კი 2009 წელს. სამწუხაროდ მაშინდელი ხელისუფლების მხრიდან აღნიშნულ ფაქტს არ მოყვა არანაირი რეაგირება. სამართლებრივ შეფასებას რაც შეეხება ოკუპირებული გაგრის რაიონის სოფელ აიბღას ნაწილის რუსეთის მიერ თავის ტერიტორიად გაფორმება, ისევე როგორც სხვა მსგავსი ნაბიჯები აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში სამხრეთ ოსეთში წარმოადგენს საქართველოს რეგიონის ანექსიის პროცესისა და სხვა უკანონო მოქმედებების გაგრძელებას. საქართველოს რუსეთის სახელმწიფოს საზღვრის, მათ შორის აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთის მონაკვეთების დელიმიტაცია, დემარკაციის პროცესი ოკუპაციის პირობებში ვერ განხორციელდება. აქედან გამომდინარე რუსეთსა და საოკუპაციო რეჟიმს შორის გაფორმებულ ნებისმიერ შეთანხმებას არანაირი იურიდიული ძალა არ აქვს. განუცხადა საქართველოს პირველ არხს საქართველოს საგარეო უწყებაში. რუსთავი ორის ყოფილი მფლობელები ძმები ყარამანიშვილები საჯარო რეესტს სასამართლოში უჩივიან. საქალაქო სასამართლოში ყარამანიშვილების ადვოკატმა სარჩელი უკვე შეიტანა. სარჩელის მოთხოვნაა გაუქმდეს საჯარო რეესტრის გადაწყვეტილება, რომლითაც რუსთავი ორის წილები ქიბარ ხალვაშზე გაფორმდა ევროსასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ. მისი განმარტებით გასაჩივრების შემდეგ ადამიანის უფლებათა სასამართლოს დიდმა პალატამ შესაძლოა განსხვავებული გადაწყვეტილება მიიღოს, რის შემდეგაც დავა ქართულ სასამართლოში თავიდან უნდა დაიწყოს. ლევან და გიორგი ყარამანიშვილებმა და შეპეს ტელეკომპანია საქართველოს სარჩელით მიმართეს თბილისის საქალაქო სასამართლოს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს წინააღმდეგ და მოთხოვნა არის იმ გადაწყვეტილების ბათილაცნობა, რომლითაც მოხდა რუსთავი ორის დარეგისტრება ქიბარ-ხალვაშის საკუთრება. ჩვენ გვინდა რომ გავაფრთხილოთ ყველა პირი, რომელსაც შესაძლოა ინტერესი ჰქონდეს რუსთავი ორის წილებთან ან ქონებასთან დაკავშირებით, რომ რეალურად ქიბარ-ხალვაში არ არის რუსთავი ორის კანონიერი მესაკუთრე და არ შეიძინონ მისგან არც წილები და არც ქონება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა საბაჟო საზღვარზე დიდი ოდენობით საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებული წესის დარღვევის 2 ფაქტი გამოავლინა. ბრალი წარედგინა ორ პირს. მოხთარზე მიმდინარეობს გამოძიება, დანაშაულის 3-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.
გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა მათი მართვის ქვეშ მყოფი სატრანსპორტო საშუალებებით, საბაჟო გამშვევი პუნქტის სარფის გავლით, საბაჟო კონტროლისაგან მალულად საქართველოს ტერიტორიაზე შემოიტანეს დიდი ოდენობით სხვადასხვა დასახელების მედიკამენტი, რომელთა ჯამურის საბაჟო ღირებულება 37,000 ლარს აღემატება. კულტურული კუთვნილების დაცვის და შენარჩუნების სფეროში სამომავლო თანამშრომლობის მექანიზმის ამოქმედების მიზნით საქართველოსა და ამერიკის მთავრობებს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის მინისტრმა და ამერიკის შეერთებული შტატების კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნების კომისიის თავმჯდომარემ მოაწერეს. მემორანდუმი თანამშრომლობის ზოგად პრინციპებს მოიცავს. კულტურული მემკვიდრეობის სფეროში ორ ქვეყანას შორის ახალი სათანამშრომლო პლატფორმის შექმნის შესახებ მხარეებს შორის შეთანხმება საქართველოს პრემიერის მამუკა ბაღდაძის შტატებში სამუშაო ვიზიტისას შედგა. ვისაუბრეთ და განსაზღვრეთ იმ სამომავლო თანამშრომლობის შესახებ, რომელიც შეეხება კულტურული მემკვიდრეობის დაცვას. მოვაწერეთ ხელი მემორანდუმ შეთანხმებას, რომელიც გულისხმობს სწორედ ამ თანამშრომლობის გაღრმავებას და როგორც ვახსენეთ, ჩვენი ქვეყნის უნიშნულოვანესი პრიორიტეტი თანამშრომლობა ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან ამერიკის შეერთებულ შტატებთან ძალიან მოხარული ვართ, რომ განათლების შემდეგ კულტურული მემკვიდრეობის კუთხით ძალიან აქტიურად გაგრძელდება. ეს მემორანდუმი კიდევ ერთხელ უჩვენებს თუ რაოდენ დიდია და მჭიდროა თანამშრომლობა ჩვენ ქვეყნების ადმინისტრაციებს შორის და ასევე აჩვენებს იმას თუ რაოდენ აფასებს ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს და მხარს უჭერს არა მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მიმართულებით. მოგიხსენებათ, ამერიკა სულ 253 წლის ქვეყანაა, ხოლო საქართველოს აქვს 26 საუკუნოვანი ისტორია. ამერიკა ძალიან აფასებს იმ ქართველებს, ვინც გადავიდნენ საცხოვრებლად ამერიკაში და მათ წვლილს ამერიკის განვითარებაში. ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტის მრჩევლად თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხებში დიმიტრი ლეჟევას დანიშვნის ფაქტს ეხმაურება. საგანგებო პრესკონფერენციაზე პარტიის წევრ დიმიტრი შაშკინმა ლეჟევას წარსულ საქმიანობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ის ამ დრომდე რუსული გაგების თანამშრომელია. შაშკინი პოსტზე ლეჟევას დანიშვნას დაუშვებლად მიიჩნევს და ლუსტრაციის კანონის მიღების აუცილებლობაზე საუბრობს. გამოსავალი არის ერთადერთი. სასწრაფოდ დავიწყოთ მუშაობა ლუსტრაციის კანონის მიღებაზე, შემუშავებაზე და მიღებაზე. როგორც ჩანს, ამ კანონის გარეშე შეუძლებელი იქნება, რომ ეს პროცესი გაჩერდეს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დაინიშნა კგბ-ს ოფიცერი. უშიშროების სამინისტროში დაინიშნა კგბ-ს ოფიცერი. ქართველმა ერმა სისხლი დაღვარა 9 აპრილს არა იმისთვის, რომ ის ხალხი, რომელიც იმ ოპერაციას გეგმავდა, ეხლა იჯდეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. არა იმისთვის, რომ ისინი იჯდნენ უშიშროების სამინისტროში. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საშუალო მანძილზე მოქმედი ახალი რაკეტა გამოსცადა. ამის შესახებ ინფორმაციას პენტაგონი ავრცელებს. სახმელეთო ბაზირების რაკეტა კალიფორნიაში კუნძულ სან-ნიკოლასიდან გაუშვეს. რაკეტა 500 კილომეტრის დაშორებით განთავსებულ სამიზნეს მოხვდა. როგორც ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტის განცხადებაში აღნიშნული, გამოცდის შედეგად მოპოვებული მონაცემები გამოყენებული იქნება მომავალში საშუალო მანძილის ახალი რაკეტების შემუშავებისას. შეგახსენებთ, რომ 2 აგვისტოს ამერიკამ მცირე და საშუალო რადიუსის რაკეტების ლიკვიდაციის შესახებ შეთანხმებიდან გავიდა, რის მიზეზად რუსეთის მიერ წლების განმავლობაში აღნიშნული შეთანხმების შეუსრულებლობა დაასახელა. 1987 წლის დეკემბერში გაფორმებული შეთანხმება გრძელავს მცირე და საშუალო სისწრაფის სახმელეთო ბაზირების რაკეტების წარმოების გამოყენებას და შენახვას. ირანული ნავთობზიდისთვის ნებისმიერი დახმარების აღმოჩენა ვაშინგტონის მიერ განხილული იქნება როგორც ტერორისტული ორგანიზაციის მხარდაჭერა. ამის შესახებ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა განაცხადა. ამასთან სახელმწიფო დეპარტამენტში თქვეს, რომ ამერიკამ საბერძნეთის მთავრობას ნავთობ ტანკერთან დაკავშირებით საკუთარი მკაფიო პოზიცია გამოუცხადა. საზღვაო ხომალდების გადაადგილების მონიტორინგის სამსახურის მერინ ტრეფიკის მონაცემებით ნავთობზიდი ამჟამად საბერძნეთის პორტ კალამატასკენ მიემართება, როგორც მოსაოდნელია პორტში 25 აგვისტოს შევა. შეგახსენებთ, რომ 18 აგვისტოს ირანულმა ტანკერმა გიბრალტარი დატოვა, ხომალდ გრეის 1 ბრიტანეთის სამეფო საზღვაო ძალებმა მოთხოვნილს დააკავეს. ირანულ ტანკერს ევროკავშირის სანქციების გვერდის ავლით სირიაში ნავთობის ტრანსპორტირებაში ადანაშაულებენ. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა მოსკოვში საპროტესტო გამოსვლების მონაწილეების მასობრივ დაკავებასთან დაკავშირებით რუსეთის ხელისუფლებას ფუნდამენტური დემოკრატიული პრინციპების დაცვისკენ მოუწოდა. ამის შესახებ მან საფრანგეთის სამხრეთში ფორტ ბრეგანსონში ვლადიმერ პუტინთან შეხვედრის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ემანუელ მაკრონი მიესალმა ევროსაბჭოში რუსეთის დელეგაციის დაბრუნებას და აღნიშნა, რომ საფრანგეთს ისევე როგორც რუსეთს ხელი აქვს მოწერილი საერთაშორისო დოკუმენტებზე, რომლებიც ევროსაბჭოს წევრებს სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების, მშვიდობის
მშვიდობიანი პროტესტის თავისუფალ არჩევნებში მონაწილეობის უფლების დაცვას ავალდებულებს. ამავე დროს მაკრონმა აღნიშნა, რომ არასწორად მიიჩნევს საფრანგეთში ყვითელჟილეტიანების აქციებისა და მოსკოვში მიმდინარე საპროტესტო აქციებს შორის პარალელის გავლებას. საფრანგეთის პრეზიდენტის თქმით, რუსეთში გარკვეული პირები არ დაუშვეს მოსკოვის სათათბიროს არჩევნებზე დასარეგისტრირებლად, სწორედ ამიტომ საფრანგეთმა შეშფოთება გამოხატა მოსკოვში გამართული საპროტესტო აქციებთან დაკავშირებით. თავის მხრივ რუსეთის პრეზიდენტმა თქვა, რომ არ სურს მოსკოვში ყვითელჟილეტიანების მსგავსი დემონსტრაციები. მისი თქმით, მოქალაქეთა ჯგუფებს არ აქვთ უფლება დაარღვიონ მოქმედი კანონი და მიიყვანონ სიტუაცია ხელისუფლებასთან შეტაკებამდე. კანარის კუნძულებზე ტყის მასივში გაჩენილმა ხანძრის ფართობმა უპრეცედენტო მასშტაბს მიაღწია, როგორც საგანგებო სიტუაციების სამსახურში აცხადებენ, ამჟამად ცეცხლი 10,000 ჰექტარ ტერიტორიაზეა მოდებული. ხანძრის გამო საკუთარი სახლების დატოვება 9,000 ადამიანს მოუხდა. ხანძარი ტყეში 17 აგვისტოს ქალაქ დახედასთან გაჩნდა და ამჟამად სხვა მიმართულებით ვრცელდება. გავრცელებული ინფორმაციით ხანძარი დამადებას ეროვნულ პარკს უახლოვდება. ცეცხლის ჩაქრობას ადგილობრივი ხელისუფლება საკუთარი ძალებით ვეღარ ახერხებს და დახმარებას ესპანეთის ცენტრალურ მთავრობას თხოვს. ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ხუმრობით პირობა დადო, რომ გრენლანდიაში ცათამბჯენს არ ააშენებს. სოციალურ ქსელ ტვიტერში ტრამპმა გამოქვეყნა ფოტო, რომელზეც გრენლანდიის კუნძულზე ტრამპ ტაუერი ჩანს. პირობას ვდებ, რომ ამას გრენლანდიას არ გავუკეთებ, დაწერა ამერიკის პრეზიდენტმა. გუშინ ტრამპმა დაადასტურა, რომ გრენლანდიის შეძენის იდეას განიხილავდა. მისი თქმით, გრენლანდიის ყიდვა სტრატეგიულად საინტერესოა, ამასთან მან აღნიშნა, რომ გრენლანდიის შენახვა დანიას ყოველწლიურად $700 მილიონი უჯდება. დონალდ ტრამპის განცხადებას გამოეხმაურა დანიის პრემიერი, მისი თქმით, გრენლანდია არ იყიდება. საქართველოს მონუმენტის ეგიდით უკვე მეორედ ოსკარ ენძი ვოლფი ეწევა. მაქს კოლომბოს მიერ დაარსებული ბელგიური ჯგუფების საზღვრებს გარეთ მილიონობით თაყვანისმცემელი ყავს. საქართველოში კი მისი რამდენიმე კომპოზიცია განსაკუთრებით პოპულარულია. მათ შორის არის სინგლი სახელწოდებით You Are Mine, რომელიც 2015 წელს გამოვიდა. ჯგუფი ქართველი მსმენელისთვის კარგად დაცულ ჰიტებს და ახალ კომპოზიციებსაც შეასრულებს. ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ქართველი მომხმარებლისგან, მსმენელისგან, რომელიც არის, როგორც აღმოჩნდა, ძალიან დიდი მასა საქართველოში. ვფიქრობთ, რომ საკმაოდ გამართლებული და უფრო მასშტაბური უნდა გამოდგეს ეს ღონისძიება წინა წელთან შედარებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა ვერ მოახერხა მოსვლა წინა ღონისძიებაზე და წელს ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი ადამიანი მოვა ამ ღონისძიებაზე. ანტაკლია ელექტრონული მუსიკის ფესტივალის ჩასატარებლად ემზადება. ეკოვეებში პროექტ ჩეკინ ჯორჯიას პარკებში 22-დან 25 აგვისტოს ჩათვლით გაიმართება. ფესტივალზე ელექტრონული მუსიკის ვარსკვლავები დაუკრავენ, ტერიტორიაზე 8 სცენა განთავსდება. ელექტრონულ მუსიკასთან ერთად დამსვენებლებს ორგანიზატორები სხვადასხვა აქტივობას შესთავაზებენ. ფესტივალის სამზადი სამეგრელოზე მოსვანთის სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე ზუგდიდის მერის მოადგილესთან ერთად გაეცნო. 22-25 აგვისტო გონიოს ციხეში რომაული ფესტივალი გაიხსნა. ტერიტორიაზე გაცოცხლდა ძველი რომის სწორედ ის ეპოქა, როდესაც გონიო აბზაროძის ციხე სიმაგრე აშენდა. ტერიტორიაზე მოეწყო რომაული ბანაკი, გამოიფინა იმდროინდელი საბრძოლო და საყოფაცხოვრებო იარაღების ასლები. ძველი რომის გარემო შექმნეს ძველ რომაულ ტანისამოში გამოწყობილმა მსახიობებმა. ქართული საბრძოლო ხელოვნების სპორტსმენებმა წარმოადგინეს გლადიატორების ორთაბრძოლა. ფესტივალის ორგანიზატორია აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო. ფესტივალის პარკებში ეწყობა ასპარეზობები ასევე ქართულ ჭიდაობაში, ცხენოსნობასა და მშვილდოსნობაში. ფესტივალი გონიოს ციხეში 2 დღეს გაგრძელდება. ქართული საბრძოლო ხელოვნების წარმომადგენლები ყოველწლიურად ღებულობთ მონაწილეობას რომაულ ფესტივალში. შარშან განვასახიერეთ ჩვენ რომაელი ჯარისკაცი, წელს განვასახიერებთ გლადიატორებს. კარგი ფესტივალია, მნიშვნელოვანია. საქართველოს მორაგბეთა ეროვნულმა ნაკრებმა მსოფლიო თასზე გამგზავრებამდე მომზადება სამხედრო ბაზაზე გაიარა. ნაკრების წევრები ერთი დღით მუხროვანში მდებარე სპეციალური ოპერაციების ბაზას ესტუმნენ, სადაც სამხედრო მოსამსახურების დახმარებით და მათ მიერ შედგენილი პროგრამის შესაბამისად ფიზიკური და ფსიქოლოგიური მომზადება გაიარეს. წვრთნები ძირითადად ისეთ კომპონენტებს შეიცავდა, რომელიც სპორტსმენების სისწრაფის, ფიზიკური და ფსიქოლოგიური გამძლეობის უნარ-ჩვევების გამოცდას და მათ გაუმჯობესებასთანაა დაკავშირებული. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები იაპონიაში მსოფლიო თასზე ასპარეზობისთვის სექტემბერში გაემგზავრება.
შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა სპორტის სხვადასხვა სახეობაში გამართულ მსოფლიოს პოლიციელთა და მეხანძრეთა თამაშებზე 9 ოქროს medali მოიპოვეს. წელს საერთაშორისო ტურნირი 8-18 აგვისტოს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში ქალაქ ჩენგდუში გაიმართა. მაშინ მონაწილეობა 80 ქვეყნის პოლიციელმა და მეხანძრემ მიიღო. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროდან სხვადასხვა სპორტის სახეობაში 7 წარმომადგენელი ასპარეზობდა. აღსანიშნავია, რომ ყველა მათგანმა პირველობას მიაღწია, მათ შორის 2 კი ორგზის ოქროს მედალოსანი გახდა. გამარჯვებულებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, თანამშრომლები, გულშემატკივრები და ოჯახის წევრები დახვდნენ. ახალი ინფრასტრუქტურული პროექტები იმერეთში სათაფლიაში სრულად განახლდა იურული პარკი და დამონტაჟდა დინოზავრების ახალი თანამედროვე ინტერაქციული მულაჟები. ტერიტორიაზე დაწყებული დამატებითი ტურისტული ბილიკების პროექტირება და იგეგმება მღვიმის განათების სისტემის შეცვლა. სათაფლიაში ასევე დაწყებულია სასტუმროს რეაბილიტაცია, რომელიც სულ მალე ვიზიტორებისთვის გაიხსნება. უახლესი სტანდარტების შესაბამისი თანამედროვე განათების სისტემის მონტაჟი მიმდინარეობს საქართველოს ყველაზე პოპულარულ დაცულ ტერიტორიაზე პრომეთეს მღვიმეში. სათაფლიასა და პრომეთეს მღვიმეს ყოველწლიურად 270,000 ვიზიტორი სტუმრობს. სიახლეები გვაქვს იმერეთის ადმინისტრაციაში, კერძოდ სათაფლიაში მოეწყო მულიაჟები, სრულიად ახალი, თანამედროვე იურული პერიოდის პარკისა, ასევე მიმდინარეობს პროექტირება მღვიმის განათებისა, ბილიკების განათებისა, მიმდინარეობს პროექტირება სასტუმროს რეაბილიტაციის, ასევე საქართველოს ყველაზე პოპულარულ ეკოტურისტულ ობიექტზე, პრომეთეს მღვიმეში, მიმდინარეობს განათების სისტემის განახლება, რეაბილიტაციის სამუშაოები. ქვემო ქართლის წმუნებული ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და საქართველოს პარლამენტის წევრები ბოლნისის მუნიციპალიტეტში სოფელ დარბაზის, ტანძიის და რატევანის მცხოვრებლებს შეხვდნენ. ისინი მოსახლეობას მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე ესაუბნენ. ადგილზე არსებული საჭიროებები მოისმინეს და 2020 წლის ბიუჯეტში გასათვალისწინებელი პრიორიტეტები მათთან ერთად დასახეს. საუბარი შეეხო საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგების, წყალმომარაგებით უზრუნველყოფის, საგანმანათლებლო დაწესებულების რეაბილიტაციას, ჯანდაცვის, სოციალური მომსახურების გაუმჯობესების საკითხებს. შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა და რეგიონის ტურისტულ პოტენციალზე. დავგეგმეთ ერთობლივად ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან ერთად ის სამოქმედო გეგმა, რომელიც ამ რეგიონში ჩამოიყვანს კიდევ უფრო მეტ ტურისტს, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ტურიზმის განვითარებით ადგილობრივ მოსახლეებს შეუქმნათ უფრო მეტი დასაქმების საშუალება და უმთავრესად ახალგაზრდებს გაუჩინოთ იმის мотиваცია, რომ ამოვიდნენ სოფლებში და გააგრძელონ ბიზნესის წარმოება თუ დასაქმება ტურიზმის სექტორში. ბოლნის აქვს ძალიან დიდი პერსპექტივა ყველა მიმართულებით, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან წარმატებული იქნება ტურისტული პოტენციალის რესურსის მოქმედების კუთხით, იმიტომ რომ 2020-ში მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდება და ამ კუთხითაც გარკვეული სიახლეებია მოსახლეობისთვის. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე 18 საათზე დაგიბრუნდებით, მანამდე კი დღის სიახლეებს გაეცანით ერთი ტივი ჯიზე.